მე ისე ბედნიერი სახლიდან მოგესალმებით, სახლიდან, რომელმაც ყველაზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ალბათ ჩემზე. შენობა, რომელიც ძალიან დიდია, რომელიც ოპტიმალურად არის გამოყენებული ყველა სივრცე, მაგრამ ბევრ კითხვას აჩენს, რა საჭიროა ამ ხელა სახლი, როდესაც ვთქვათ, პაციენტი სულ რამდენიმეა და შეგეძლო ის მოგეთავსები და პირობითად რაღაც კონკრეტულ კვადრატულ სანტიმეტრებში თუ მეტრებში, ეს არ ვიცი, ამაზე თქვენი მსჯელეთ, მანამდე კი გაგაცნობთ ადამიანს, რომელმაც აიღო ეს დააპროექტა ეს ბედნიერი სახლი და არც მეტი და არც ნაკლები 2019 წელს მიიღო მსოფლიო ჯილდო ამ სახლმა როგორც სოციალურმა სახლმა, ხო, ესე ვიტყვი. დადუნა დღეს ჩვენი სტუმარი, დადუნა შათაშვილი, რომელმაც რა ვიცი, დახაზა, იფიქრა, გული ჩადო, სული ჩადო ამ ყველაფერში და დედათინეთმა რეალური ფასი რო გაიგო ამ შრომის, შოქში იყო ძალიან დიდი ხანი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ცხადია ეს ყველაფერი უანგაროდ გააკეთა. მეც მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ დამიძახეთ ამ თემაზე სასაუბროთ, იმიტომ რომ ჩემთვის ეს ძალიან სენსიტიური თემაა. როცა მეკითხებიან ზოგადად ხშირად ინტერვიუებზე, რომელია თქვენი საუკეთესო პროექტი, მე ზუსტად ვიცი რომ მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე ეს იქნება საუკეთესო პროექტი, იმიტომ რომ პროექტები, ზოგადად არქიტექტურული პროექტები და შენობები, რასაც ჩვენ ქმნით ემოციას იმ შენობებში და ეს არ არის ცარიელი კედლები, ეს კედლები იქნება იმისთვის, რომ იქ იყოს განსაკუთრებული ემოცია იქმნებოდეს იმ ხალხისთვის, ვინც ნამდვილად და ჩვენ ალბათ უნდა გავიხსენოთ ის დღე, როდესაც პირველად მე მოვედი ცოტა თემას გადავუხო, ბოდიშს მოვედი. პირიქით საინტერესოა ძალიან. აქედან დაიწყო ეს ყველაფერი, ნამდვილად როცა პირველად მოვედი ფონდში. ჩემი დაბადების დღე იყო და წინა დღეს ერთ-ერთ ჩვენ სახლობელს და მეგობარს რუსუდაც ხომელიძეს, რომელსაც ასევე მადლობა უნდა გადავუხადო, ყოველთვის არ გვავიწყდება ჩვენ. კითხე რომ თუ ხომ არ იცით, ხომ ვერ მირჩევთ ისეთ სახლს ან ბავშვებს ან ადამიანებს, ისეთ ჭირდება დახმარება, რადგან არ მინდა რომ ეს რაღაც ბანალურად დაბადების დღე გადავხედო რესტორანში, წავიდე რაღაც და მინდა რომ რომელიმე ასოციალურად დაუცილ ბავშვებს ან რაღაც მიმართოთ. მე არ ვიცოდი ფერიანდრიას ფონდის შესახებ და რუსთან მითხრა დედათინათის დავირეკავ და მიდია. ბევრი რო არ ვისაუბრო ამ თემაზე, როცა მე აქ მოვედი, ისე მოვიწამლე კარგი გაგებით ამ გარემოთი და იმდენი რამე ვნახე აქ, რომ დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ ადამიანს, ზრდასრულ ადამიანებს გვაქვს სასწავლი ამ ბავშვებისგან, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვეულებრივი ფონდი, ეს არ არის ჩვეულებრივი სახლი და ადგილი. აქ საოცარი ზრუნვა, თუ სადმე არსებობს დღეს გულწრფელი სიკეთე ზრუნვა თანადგომა, ეს არის ამ ფონდში. და მე წლების მანძილზე უკვე რამდენი წელია ჩვენ, მე აქ დავდივარ და ვიძახი რომ მე აქ ვისწავლე ნამდვილი ცხოვრება. ხშირად ვეუბნები ზრდასრულ ადამიანებს, რომ ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს სასწავლი ამ ბავშვებისგან და დედათინათინისგან, იმიტომ რომ აქ არის გულწრფელი დამოკიდებულება და თანადგომა ტკივილსა და სიხარულს შორის, ტკივილსა და გამარჯვებას შორის და საერთოდ უმნიშვნელოა ყველა ის დაბრკოლება, რასაც ზრდასრული ადამიანები განიცდიან იმის ფონზე, რაც ხდება. თუმცა ამას გაურბის ჩვენი ფსიქიკა სულ დაკეტილი გვაქვს ეს თემა, არ გვინდა რომ რაღაცა სიმძიმე კიდე შევიყოთ და კიდევ ერთხელ გეუბნებით, მიხარია რომ გაგიცანით, იმიტომ რომ დამეთანხმება დედათინათინის სულ ვიძახი რომ ღმერთო, მე რაღაცა სხვა წარმოდგენა მქონდა დიაგნოზზე, ვთქვათ, ადამიანზე, რომელიც კურნალობას გადის, სიკვდილზე, კიდე ძალიან ბევრ სხვა რამეზე და აქ რომ შემოვდივარ, თან მართლა ვიცი რომ ამ კედლის აი ზუსტად ერთი კედელი ყოფს ალბათ ჩვენ და რამდენიმე ბავშვს, რომელიც ძალიან ძიმე დღეებს გადის, მაგრამ ეს აქ არ იგრძნობა და ამისთვის დიდი მადლობა. ეს არ არის მართლა მარტო კედელი, ეს არის ატმოსფერო, რაზეც იზრუნავ ბევრმა ადამიანმა ერთად, მაგრამ პირველი და ერთადერთი მაინც ხართ თქვენ. არა, ცოტა მეუხერხულება, როცა ამას მეუბნებიან, იმიტომ რომ მე არაფერი განსაკუთრებული არ გამიკეთებია, გარდა ერთისა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი ხარ შენ, მე ესე ვთვლი მართლა. კი მეჩხუბება სულ დადუნა ბოდი შეგაწყვეტია, მაგრამ ჩემთვის დადუნა ის ადამიანი მარტო კი არ არის, რომელმაც პროექტი გვაჩუქა და მე მადლობა გადაუხადე, იმიტომ რომ სულ არ ვიცოდი ახლა რა ღირდა ეს. მე ვიღაცა მითხრა. ხო, შოქში იყო. მე რომ მითხარ გვაჩუქა, მეთქი და ძალიან თავისუფლად ვთქვი, გვაჩუქა, იმიტომ რომ არასდროს არ
მიგრძნია მე დადუნას გონო რაღაცა ზებუნებრივი გააკეთა ან რაღაცა სასწაული. და ძალიან ისე მარტივად. ჩვეულებრივად მე. ჩვეულებრივად, იმდენად ჩვეულებრივად მაჩვენებდა და სულ მეუბნებოდა თუ რამე არ მოწონს, მითხარი, აუცილებლად მითხარი, თან კიდევ როგორ იყო ჩართული, იცით, ბავშვებს ეკითხებოდა, ანუ ჩვენი მეგობრობა რომ დაიწყო იმ დღიდან მისი დაბადების დღიდან და როდესაც მე მას გაუმხილე, აი ხო ვამბობ ყოველ გადაცემაში რომ ადამიანებს მიგზავნის მამა ანდრია და ღმერთი იმათ, ვინც ჭირდება ამ ბავშვებს და მე. და მოუყევ ისე უბრალოდ ბევრს კი ვლაპარაკობ სულ და ვხუმრობ ხოლმე ამ ლაპარაკით ავაშენე ეს სახლი. და დადუნას ვეუბნები რომ აი მინდა მეთქი ძალიან რაღაც სახლი ავაშენო ჩვენ დავიქირავეთ და დადუნა გამომხედე და მართლა და მე არქიტექტორი ვარ და ახლა მე ვიფიქრე ეს პატარა გოგო რას გამიკეთებს მათმა შემინდოს დადუნა გავხედეთ ხა უღიმი და ხო მეთქი და თუ მენდობითო და ნებას დამთავრდა მე გაგიკეთებთო და კი ვიფიქრე ხა ეს პატარა გოგო რას გააკეთებს მაგრამ მე ხარ არქიტექტორი წარმომედგინა რაღაცა ძალიან ისეთი არ ვიცი რა მამაკაცი ძალიან ისე ასაკში და კარგი მეთქი ხა ვიფიქრე მეუნება ადამიანი გაგიკეთებ მე რომ მივედი მასთან და უფრო მეტი კავშირი და ის რო ქონდა ოფისიც რომ ნახე და ის მისი ჯილდოები და ფოტოები შოკი მქონდა და მაშინ მკითხე რამდენი წლის ხარ მეთქი იმიტომ რომ მითხრე რომ ამდენი წლის არქიტექტორი ვარ ხო რამდენი წლისაც გეგონა აი ვერაფერ ვერ ვიფიქრებდი და იმ ჩემ ბავშვთან მოდიოდა და ეკითხებოდა და ყოველთვის ძალიან სასაცილოდ მახსოვს იმ თანხას მე დაუბრუნდები რომ ერთ-ერთმა ჩემმა შვილობილმა ცინდელიანმა ნიკოლოზმა უთხრა შეუკვეთა ეკითხებოდა შენ რა გინდა როგორ გინდა და ამ აგროვებდა აი ამ მასალას და შემდეგ მუშაობდა მისთვის რაც იყო კომფორტული ან მარტივი ხო შეიძლება ეხა რაღაც მსგავსებულები გააკეთები არა მან ძალიან ბევრი იმუშავა და ამიტომ არის ეს სახლი ესეთი კარგი და ლამაზი და ნიკოლოზმა უთხრა რომ ერთადერთი ოთახი რომელიც მე ვთხარი კაი ახლა დადუნე გააკეთო მეთქი გეხვეწებით თუ რომ ძალიან ფიქრობდა ოთახი სადაც უთხრა რომ მინდაო რომ აი ბატი ბუტი ცვიოდეს ჭერიდან დადუნამ გააკეთა კონსტრუქცია ნახაზები ყველაფერი მილები შესაძლებელი გახადა და რომ აჩვენა კაი მე ვთხარი გეხვეწები ახლა ეს არ გავაკეთოთ მეთქი და არა უშავს მე ვთხარი მე დავდგები დავიჭერა ბატიბუს და ჩამოყრი მე ვთხარი ამაზე არის დარდო მეთქი ამით იმის თქმა მინდა რომ ყველა გიჟური ოცნება და სურვილი რაც კი ქონდათ წარმოუდგენლად არ მეჩდა აკეთებდა როდესაც გავიგე თანხა ეს რაგი და მე მანამდე სულ მადლობას ვეუბნებოდი მაგრამ მე მივედი და შოკილი და ვეუბნები ვაიმე დადუნა დიდი მადლობა დიდი მე მიყურებს ვეუბნება დედათინეთი რამდენი მადლობა უნდა მითხრა არა მაშინ არ ვიცოდი რა ღირდა მეთქი თუ ეს რა ძვირი ყოფილა მეთქი და კიდევ ბევრი მადლობა უთხარი ძალიან სასაცილო ჩვენ იმდენი კურიოზი გვაქვს მე და დადუნა სამსახლის მშენებლობის სულელობაში უამრავი და ვამბობ ყველაზე მთავარი რაც გააკეთა დადუნამ იმის იქით რომ მან დააპროექტა და ჩვენ ჯილდო მივიღეთ 80 ქვეყანა მონაწილეობდა და აი ხო რომ ისეთი იყო შეიძლება კი აი ერთი წინადადებას ვიტყვი რომ არა დადუნა მე ძალიან შემეშინდებოდა და ამას არ გავაკეთებდი დადუნა იყო ის ერთადერთი ადამიანი მართლა ერთადერთი ვინც გარედან ფონდის თანამებრძოლებზე არ მაქვს საუბარი. ვინც მეუბნება, კი დედათინათი, ლიფტის უნჯრედი გვაქვს, ლიფტი ჯერ არ გვაქვს და მაშინ გითხარო, კი კაცო გაჩუქებენო. მე ლიფტი უკვე მეგონა მქონდა. დღესაც არა გვაქვს, მაგრამ უნჯრედი გვაქვს. თქვენ გაქვთ შანსი რომ მადლობა გითხრათ შემდეგ 4 შაბათს, თქვი აჩუქებთ ლიფტს. სულ ერთია როგორ. ეგ შეუძლებლად არ დამანახა. ძალიან ბევრი მე და ყველაზე ამიტომ ვამბობ ეს სახლი თუ არის, ეს არის დადუნას დამსახურება, ჯერო დაგვიპროექტა და მე ეგრე ჩვენ ავაშენებთ. ნაქვნა ჩაგერთად, მე არაფერი კიდე ერთხელ ამ პროექტთან განსაკუთრებული ნამდვილად არ გამიკეთებია, არ ვთვლი ყოველ შემთხვევაში, თუმცა ის რასაც დედათინათინაოს ხოლმე მაგაში ვეთანხმები, რომ აი მართლა დარწმუნებით ვიცოდი, რომ დედათინათინი შეძლებდა ამას, მე მის შესაძლებლობებში ეჭვმოპარებოდა და მახსოვს ძალიან ორი ჩვენი მეგობარიც
იგივე ჩვენ გარშემო ძალიან ბევრი ჩვენ ნაცნობ გვემოგდა რომ გამორიცხულია ამ ხელა შენობას. ანუ მასშტაბი ხელა იყო რომ არაბის არ შეიძლება. ძალიან დიდი და მოდით აქვე ვისაუბრებ ზუსტად რამ განაპირობა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყოველთვის იყო ის კითხვა რომ რატო ამ ხელა და რა საჭირო ამ ხელა შენობა. გასაგებია რომ ჩვენ ყველას გვაქვს სურვილი რომ რაც შეიძლება ცოტა ბავშვი იყოს, ბავშვი საჭიროებდეს აქ მოხვედრას, თუმცა ის მინიმუმიც რომ გავითვალისწინოთ, იმ მინიმუმისთვისაც საჭიროა შესაბამისი კვების ტექნოლოგიების გათვალისწინებით, სტანდარტების მიხედვით სასადილო, სამზარეულო. და აქ არის ისეთი სტანდარტი, ანუ რაც შეიძლება საქართველოში მეორე შენობა ვერ მოძებნოთ, სადაც ასეთი სტანდარტია დაცული. ნამდვილად და ასევე არამხოლოდ სამზარეულო, არამხოლოდ სოლიწერტილები, იქ იყო შეშემოპირზე ადაპტირებული სივრცეები, იქ იყო ბავშვობის, ყველაზე მთავარი ის იყო, რომ აქ არ უნდა ყოფილიყო მხოლოდ საძილე ოთახები. ამ ბავშვებს იმდენად ჭირდებათ ემოცია და იმდენად ჭირდებათ განტვირთვა, გასაგებია რომ ისინი ერთმანეთს გვერდით უდგანან და საოცარ ტკივილებს უნეიტრალებენ და ამას ყველაფერს დედა თინათინის ზრუნვა აერთიანებს. მაგრამ აქ ეს სივრცეები რაც შეიქმნა დამატებითი ოთახები, სპორტ დარბაზი, აქეთ სათამაშო სივრცეები, ის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ბავშვების ემოციებისთვის, რომ მათ დახმარებოდით ამ ტკივილების გადალახვაში და ეს მე ვთვლი რომ ის აუცილებელი პირობა და სტანდარტი იყო, რომელიც ჩვენ დავიცავით და რამაც განაპირობა ამ შენობის ცოტა სტანდარტულზე მეტი. იმიტომ ასეთი ატმოსფერო მართლა აქვს. ნამდვილად და დღეს ეს ბავშვები რო აქ დარბიან, ჩემთვის ცოტა ემოციურია. ჩემთვის ძალიან ემოციურია, იმიტომ რომ ზუსტად გვერდზე ძალიან ბევრჯერ ვახსენებ ამ კედლის მიღმა, მაგრამ ყველაფერი ამ კედლის მიღმა ხდება, მეგობრებო. ერთი დიდი სათამაშო სივრცეა, სადაც ექიმობანას თამაშობენ სულ. ანუ მათთვის იმდანად ორგანულია ექიმი და მათთან კომუნიკაცია, რომ ყველა საყვარელი თამაში აქ ბავშვებს აქვთ ექიმობანა. ხო, ცოტა სევდიანია, მაგრამ რა ვიცი, აქ სევდით არ უყურებ არაფერს, იმიტომ რომ ყველაფერი ხელს მიწყობს. კი, შეუძლებელია. ეს ბავშვები იქით გვამხიარებენ და იქით ეს ჩემთვის იყო პირველად წარმოუდგენელი და საოცარი, რომ სულ ყველას ვისაც ვეუბნები, გონიათ რომ ვაიმე არ შემიძლია, მანდ ვერ მოვეუბნები, ხო ახლა არაფერი არ ხდება, პირიქით ეს ბავშვები იქით გადამხიარულებენ და გაძლევენ ენერგიას, გაძლევენ სტიმულს და ამ ყველაფერში, ყველაფრის ამასავალი, ყოველთვის ამ ბავშვებთან ურთიერთობაშიც დედა თინათინის ზრუნვაც ყველაფერი არის ერთადერთ რამეზე დამყარებული რწმენაზე. რაც ყველა ადამიანს გვაქვს ასწავლი, როცა გჯერა და როცა რწმენა გაქვს, ყველაფერს შეძლებთ და დაამარცხებთ ცხოვრებაში, თურმე რაც მე ამ ფონდში შევიძინე ეს უნარი. მართლა ასე არის და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ არ მომბეზრდება მადლობის თქმა, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი დრო გადის და რაც უფრო მართლა უფრო სიღრმეში ვიხედები, ესე ვიტყვი და ხვდები რა შრომას და რა მხელა ენერგიას დებთ სათითაოდ ყველა ვინც აქ ტრიალებთ მართლა. მაგრამ მე მაინც ის მსოფლიო პრიზი რაღაცნაირად ხინჯად მაქვს, რო არ თქვა, არ შემიძლია რა კრიტერიუმები იყო და რის მიხედვით გახდა ბედნიერების სახლი გამარჯვებული პროექტი. ეგეც მითხრათ შეიძლება. ვისაუბრებ ამ საკითხზე, ჩვენ ძალიან ხშირად კომპანიაში მოვდის ხოლმე მოწვევები, ესე ვთქვათ, სხვა საერთაშორისო კონკურსებიდან ძალიან ბევრი გვაქვს დაგროვილი, მაგაზე არ მინდა ვისაუბრო და ეს იყო ერთ-ერთი კონკურსი, როცა მოვიდა მოწვევა, რომ თქვენი რაიმე პროექტი წარმოადგინათო და საერთაშორისო კონკურსი იყო, სადაც მონაწილეობას იღებდა მსოფლიოს ყველა ქვეყანა იყო ჩართული. და პირველი რაც გამახსენდა, მას ჯერ არის შენობა აშენებული და ვიფიქრე, რომ ეს იქნებოდა გარკვეული мотиваცია ასევე იმ ადამიანებისთვის, ვისაც ხელმოქმედება და ჩაედო ამ შენობის აშენებაში და მოდი გავაკეთოთ, თქო და გავაგზავნეთ. აი მე მანდ არ ვიყავ დარწმუნებული, რომ გავიმარჯვებდით ხა ეგ სუფთა არქიტექტურასთან მასში იყო და მახსოვს პასუხი რომ მოვიდა და ეგ საქართველოს ეწერა განსაკუთრებით ეს ძალიან გვიამაყებოდა და ამან ძალიან დიდი ბიძგი მისცა ბევრ ფაქტორს აქ. კი, ჩვენ სულ ამაზე ვსაუბრობდით. მე მინდა კიდევ ის იმდენი ჯილდო აქვს დადუნას და არ უყარს თავის კომპანიაზე და ეს ლაპარაკი და მაგრამ მე ვიცი როგორც ოსკარი არის, ხო, არქიტექტურაში. ის ხო, ეხლა
ხალიჩაზე ლამაზად რო გაიარე, მე ზუსტად ვერ ვიტყვი რა ის იყო. ერთადერთი კომპანია ხარ თქვენ არქიტექტურული საქართველოში, რომელსაც ამდენი ჯილდები ამ დონის გააქვთ. და ამაზეც ორი სიტყვა რო გითხრა გაგვიხარდება. ანუ როგორი არქიტექტორმა გამიკეთა მე ამისთვის მინდა რომ თან აზრზე რო არის ხო მაგარი. ხო, მაყურებელმა რო გაიგოს. ეგ ჯილდო მივიღეთ იტალიაში შარშან ერთი წლის წინ ზუსტად ეს იყო მილანში დაჯილდოება აქ უკვე კონკრეტულ პროექტებთანაც არ იყო ბმა, რადგან ეს ჯილდო გადაეცემა მსოფლიოს ძალიან ბევრ წარჩინებულ ისეთ არქიტექტორებს და ჩემთვის ეს მართლა მოულოდნელი შოკი იყო, იმიტომ რომ დაახლოებით ამ მსახიობებში როგორც არის ოქროს გლობუსი, ისე არის ეს პრიზი E-Design Award-ი, რომელიც გამორჩეულა, ესე უწერიათ პირდაპირ, რომ გამორჩეულ დიზაინერებს და არქიტექტორებს გადავცემთ და შარშან ეს წამოვიღეთ საქართველოში 200,000 მონაწილეში შეირჩა 300 პროექტი და მათ შორის იყო ერთი ჩვენი. ძალიან კარგი მაჩვენებელია და საამაყოდ სამადროულად. ვცდილობთ მაქსიმალურად რომ ძალიან ბევრი ვიშრომოთ და რაღაც გარკვეული წვლილი შევიტანოთ საინტერესო და კარგ პროექტებში ჩვენ კომპანიაში. თუმცა დაუბრუნდეთ და დაუბრუნდეთ კიდე იმ მოთხოვნებს, რომელსაც თავისთავად ითვალისწინებს ამ ტიპის სახლი, ხო? თქვათ მართლა სველი წერტილის ხანარი უნდა იყოს ამზე. აი ძალიან ბევრი დეტალია გასათვალისწინები, როდესაც ეხები ასეთ პროექტს. გქონდა შეხება აქამდე ამ დაგვარ პროექტთან, თუ აი ყველაფერი გზა ნელ-ნელა პრაქტიკული გამოცდილებიდან, აი როგორც დედა თინა თქვა ბავშვებთან დიალოგისას აეწყო ყველაფერი. იყო ხო განსხვავებული სამუშაო? პარალელურად ასეთი გრანდიოზული, მე ვთვლი რომ საკმაოდ გრანდიოზული პროექტია თავისი ფუნქციური დატვირთვითაც და ყველანაირი თვალსაზრისით მიუხედავად იმისა, რომ მანამდე გარკვეული სარეაბილიტაციო ცენტრების პროექტში სამადყოფოების მონაწილეობა მქონდა მიღებული. აქ კიდევ ერთხელ ხას გავუსვამ, რომ საჭიროებებზე და ემოციებზე იყო აგება პროექტის მნიშვნელოვანი და დავდიოდი, როგორც დედათინათინმა თქვა და დედათინათინთან ერთად ყველაზე მეტად გავდიოდი იმ საჭიროებებს, რაც ჰქონდათ. და შემდეგ ამას ხშირად მიყვარს ხოლმე ამ სიტყვის გამოყენება, რომ ჩვენ არქიტექტურულად ვფუთავთ სწორად იმ საჭიროებებს და იმ სურვილებს, რაც კონკრეტულ ფუნქციონალურ დატვირთვას ითვალისწინებს შენობისთვის. ყველა სტანდარტი დაცული არის აბსოლუტურად. ამ შენობაში მე არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ალბათ მთელ ამიერკავკასიაში არ არის მსგავსი სტანდარტების დაცვით შექმნილი სარეაბილიტაციო ცენტრი, სადაც შეიძლება ზრუნავდნენ ბავშვების არა მხოლოდ ჯანმრთელობაზე, არამედ ემოციებზე. ჩვენ რეგიონში ერთადერთები ვართ, ამიტომ შეგვარჩია მაშინ სწორედ და იაპონიის საელჩომ და ის გრასრუტის იმით ჩვენ მივიღეთ დაფინანსება, რაც ამ სახლში ერთადერთი გრანტი არის $90,000. სწორედ ეგ იყო გადამწყვეტი, რომ ჩვენ ვიყავით ერთადერთი რეგიონში, ანუ არსად არ არის მსგავსი არც სასუნხეთში, არც აზერბაიჯანში, არც თურქეთში. თურქეთი როგორი ის არის ხო სამედიცინო ტურიზმით და იმით, მაგრამ მსგავსი სარეაბილიტაციო ცენტრი მათაც არ აქვთ და პაციენტებიც ხო ყავთ მაგალითად სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან ძალიან ბევრი ენა რო არიციან და კომუნიკაცია რო გიჭირთ, მაგრამ მაინც რომ დგება ურთიერთობა. კი, აი ძალიან სასაცილო მომენტი იყო ერთი, ესეთი აზერბაიჯანიდან ყავდა და ეს ოჯახი არ ჭამდა ხორცს. და ვერ ხვდებოდი რატო არ ჭამდა, ხა ბავშვი ჭირდება რაღაცისთვის და სულ ვაძალებდი და ნუ ვერ ხვდებოდნენ და მე აუხსენით რომ ეს იყო ძროხა და დავიწყეთ ეს იმიტაცია ძროხის და ღორის გავაკეთე ხარ გავიმეორებ მე ვიდება რომ ეს არ არის მეთქი და გამომხედა და მართლაო და ხო მეთქი ხო და მე ბედნიერად ჭამდნენ, მეტყვი ჩვენ ღორის ხო არ ხო მიხდნენ რომ აღარ იყო, მე ბედნიერად ჭამდნენ და მანამდე ძალიან თავს იკავებდა თან იმდენად კარგი ოჯახი იყო და ძალიან კულტურული რა თითქოს და არ უნდათ, მაგრამ მე ძალიან მინდოდა რომ ბავშვს ეჭამა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი იყო და მე რაღაცა ვიფიქრე ამ კუთხით ხო არა და ძალიან ისე სასაცილოდ აი მუნჯურად გვიწევს ხოლმე და ჩვენი სამეზობლოდან ყავს ესეთი ადამიანები და ცხოვრობენ ხოლმე ამ ჩვენ სახლში ჩვენთან ერთად. ისე შეიძლება ერთი გადაცემა ისე სუბიექტური კამერით წამოვიდეთ და ყველა სივრცე ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს, იმიტომ რომ მართლა დაუჯერებელია თუ შენ აქ პირადად ფეხი არ გაქვს შემოდგმული და
აი მართლა ეს ატმოსფერო არ გაქვს ორგანულ დონეზე ძალიან რთულია წარმოიდგინო აქ რა ხდება. იმიტომ რომ პირველი რაც მოდის აქ არის რომ ბავშვები კურნალობას გადიან და ეს თითქოს ძალიან კი ძიმეა მეგობრებო, მაგრამ კიდევ ერთხელ მადლობა იმისთვის რომ ეს ყველაფერი აი ასე გააკეთეთ. მადლობა დედათინათის. დადუნა შენ დადუნაც სულ ყოველი ჩემი შეხვედრა მასთან იყო ძალიან საოცარი და ის დღე გამახსენდება ცოტა დაშოკილი რომ გამოვედი საშკამრო მე რომ მეგონა რომ საერთოდ ჯერ ხო კვადრატობასაც ვერ აღვიქვამდი სიმართლე რომ გითხრათ 2000 არის საჭირო მე და ყველაფერში ვენდობოდი თვალდახუჭილი და როდესაც გააკვალვა მიმდინარეობდა მე თავში ვიდექი და ბოლოში ვინც კვალავდა დადუნას ვეკითხე ბისკაც იქ რატოა ჩაკონცხული ამდენი ხანი აქეთ რა უნდა იქ ამხელა შენობაო დადუნა მე და დადუნა ცოტა ძალიან შეწუხდა და დედათინათი 2000 კი ვიცი მაგრამ მე იქ რა ძალიან დარწმუნებდა და მე ანუ ეს არის ჩვენება, აი მაშინ ცოტა შემეშიდა, რომ აი რანაირად დააშენებ. მაგრამ მაშინაც დადუნა მეუბნება, არ ენერგიულად დედათინა, აი დადუნას ყოველი შეგონება ჩემთვის იმხელა სტიმულის მომცემი იყო, რომ დადუნა მითხრა და გამოვა. რაზეა ლაპარაკი ხო და ერთ-ერთი ჩვენი მეგობარი არ ვიტყვის სახელს, როდესაც 200,000 ლარი მქონდა და მეგონა რომ ნახევარი შენობა დავდგი, დადუნა არც არ მეუნებოდა ამ თანხას და მეგონა რომ არაფერი ხო, მაგრამ აი არაფერს და იბა რო გაიგო 2,000 გამოხდა და მითხრა, დედათინათინ საძირკველში არ გეყოფავ, ძალიან ხისტად მითხრა. და მათთან ვიყავი ოფისში და აი დავიშალე, აი ესე როგორც რომ დააყარო ბრინჯი, რა ვიცი რაღაც მარცვალი ესე დავიშალე და რამოდენიმე წუთი ესე მდგომარეობაში ვიყავი და მე უცებ სვანურმა ხასიათმა და გავხედე და უთხარი 2 წელიწადში იმ სახში დაგიწახებ. ოღონდ ეგ საიდან მოვიტანი, არ ვიცი 2 წელი. 2 წელიწადში მართლავა შენით და დადუნებენება არა დედათინათი გეყოფა საძირკველზე გადაგრჩება, რა თქმა უნდა 200,000 საძირკველზეც არ გვეყო, მაგრამ აი ეს მისი შეძახილი და ესეთი ოპტიმისტური შეხედულება ამ ყველაფერზე იყო ყველაზე მთავარი, რაც თვითონ ყველაზე მთავარი და გადამწყვეტი. მე მართლა ვამბობ, რომ დადუნა რო არ ყოფილიყო, მე ამას არ ვიცი, მარტო შიშით ვერ გავაკეთე. და ეხლა მე და დადუნა გეკითხებით, ბაზალეთზე როდის მივდივართ? ხო და აი ეხლა, ანუ სახლი ხო ესეთი სახლის თანხები, მერე ჩვენი ბავშვების პრობლემები და მყავს რაღაც მიმდინარე პრობლემები კიდევ ნათია რომელსაც ისეთი ოპერაცია უნდა ჩაუტარო და იცით გიორგისთან რაც გავიარეთ პირველად უნდა ჩატარდეს საქართველოში და არ ღირს ცოტა და $20,000 ეკვივალენტი ლარში დაგჭირდება და არ ვიცი ჯერ ამდენი დაგვეხმარება სახელმწიფო და იმდენი მიმდინარე პრობლემები გვაქვს რომ ყველაზე ისეთი სასურველი და საოცნებო არის რა თქმა უნდა ბაზალეთიც იმიტომ რომ აქ ძალიან ცხელა ეხლა და იქ როგორც ამბობენ ჟანგბადი არის განსხვავებული ხო ძალიან კარგი ადგილი არის ძალიან მნიშვნელოვანი არის და ეს სივრცეც გააჩნდეს მაგრამ პრიორიტეტებიდან გამომდინარე და ჩვენი მწირი ფინანსური შესაძლებლობებიდან გამომდინარე ცოტა გადადის ეგ ბაზალეთის ამბავი. არაშუთ მალე იქნება, მაგრამ თქვენ არ გეგონოთ რომ დადუნა მზად არის ყველაფრისთვის. არა მხოლოდ ბაზალეთ, მაგრამ მე არ მინდა განცდა დარჩეს მაყურებელს რომ ბავშვები არსად არ გადიან. ზღვაზეც იყვნენ ისინი ახლა ორჯერ წავიდნენ ხო? ანუ ორ ჯგუფად თუნდაც როგორ თქვა. და სვანეთშიც დაყავს. ხო, სვანეთში ახლა ჩემთან ფული არ გვიჯდება, არც ქობულეთში არ გვიჯდება ქალბატონი. მადონა ამაში ძალიან გვერდში მიდგას და მეხმარება სკოლა ფარნავაზის დირექტორიც არის და მფლობელობიც არიან, კერძო სკოლა არის და ყოველ წელს ეპატისება ჩემ ბავშვებს და მშობლებს უსასყიდლოდ და ერთ-ერთ გადაცემას ჩვენ ქალბატონ მადონასთანაც ჩავწერთ აუცილებლად, იმიტომ რომ ონკოპაციენტია თან თვითონ. და ძალიან საინტერესო ადამიანი არის და მას ამ ერთ გადაცემას ჩვენ აუცილებლად მივუწევთ. ისე აი ერთი რამ სულ ვფიქრობ ახლა გისმენთ რომ ეს მარტო ჩემი კეთილებაა რომ რაღაც გავაკეთო ხო? ამას არავინ არ გაიძულებს. და მე ხვდები რომ შენ თავს თუ გადააბიჭებ თუ რაღაცა მართლა მოგინდება და ამას გაყვები, მე იმდენად დიდი კმაყოფილების განცდა გაქვს და იმდენად სხვა სიმშვიდე გაქვს და ისეთ თბილად და ტკბილად იძინებ რომ მარტო აი ამისთვის ღირს ამ ყველაფერი ანუ შენ თავს უნდა გაუკეთო. მე ახლა ჩემ თავს უკეთებ ამას მადლობას რო ვაუბრ აქ რო ვარ. არა? ნამდვილად ეგრე. ეს უფრო მარტივად შეიძლება გაიგოს მაყურებელმა. პირველ რიგში თქვენ თავს გაუკეთეთ და მე სიკეთეს ვაკეთებთ იმისთვის რომ
საკუთარი სიამოვნე მე მაგალითად სიამოვნებას ვიღებ ამას ავთრე შეიძლება ცოტა ეგოისტურია რომ ამბობ მაგრამ საბოლოო ჯამში გამდის სხვისთვის კი არ ვაკეთებ საკუთარი სიამოვნებისთვის ვაკეთებ ამას და არა იმისთვის რომ რაღაცა მოლოდინები გვაქვს და დაგვიბრუნდება არ და უკვე მიბრუნდება იმიტომ რომ განცდა მაქვს რომ რაღაცა გავაკეთე რაღაცა ჩვენ ცხოვრებას მნიშვნელობა მივანიჭეთ ამით და სხვა ადამიანის ცხოვრებას კიდე ფერი შეძინო აი სხვის გახარებულ გულს შენი მიზეზით რომ იგრძნობ მაგ დროს სულ სხვანაირია ცხოვრება სხვა სიამოვნებაა ასე რომ სიამოვნეთ გაძლევთ ამის შანსს ბევრი თანხაა საჭირო კომუნალური გადასახადები მიმდინარე პრობლემები ბავშვების ჯანმრთელობა იმის გამოძახება იქ გადაფრენა იქ ოპერაცია და ასე შემდეგ მოკლედ არ დავინანოთ მხოლოდ იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ვიყოთ ჩვენი თავით კვაყოფილები მომავალ ოთხშაბათამდე გემშვიდობებით მადლობა კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ ამ სასიამოვნო ყოველ ოთხშაბათს 21 საათზე ინტერნეტ გადაცემა სიცოცხლის ხიდი